პარკიდან ამოდიოდი, ჩვეულებრივად ვიყავი შედა, შემდეგ კიდე რომ ამოდიოდი, მეგონა რომ მეთევზე იყო ჩვეულებრივ, ანუ ხშირად განან ხოლმე აქ მეთევზეები და რომ მიუახლოვდი უკვე დავინახე რომ გოგო იყო და მივხვდი რომ რაღაც არ იყო ისე და თონას დაძაბული იყო, მეც დავიძაბე და არ ვიცოდი როგორ მოქცეულიყავი და მერე რომ შევატყე უკვე დაძაბული იყო და ტელეფონი და საფულე მოაჯირზე ედო უკვე რა და ცდილობდა რომ გადამხტარიყო და თან მეც რომ მიუახლოვდი შეეშინა თითქოს და მოვეხვიე და თვითონაც ჩამეხუტა და უკვე არ ვიცი საიდან ქალბატონები მოვიდნენ მერე უკვე და მომეხმარნენ გადმოყვანაში და დავამშვიდეთ კიდევაც. ჯებირის მეორე მხარეს. ჯებირიდან გადასული იყო უკვე და ხელებიც ისე იყო და ზურგით იყო და უკნარ მოვეხვიე და შემდეგ შემოაბრუნეთ და ქალებიც მომეხმარნენ, ქალბატონები მოდიოდნენ მეორე მხრიდან და მომეხმარნენ გადმოყვანაში და აი როგორ მდგომარეობაში იყო რა თუ შეგ ემოციურად? ემოციურად ძალიან და სტრესული იყო და ტიროდა კიდეც რა. და ანუ საუბარი არ უნდოდა, არაფერს არ გვეუბნებოდა, რო გვეუბნებოდა, ვეკითხებოდით რომ რა ტვაკეთებ ან რაღაც არ უნდოდა, არაფერს თქმა, გათიშული მდგომარეობაში იყო რა, არ გამოდიოდა კონტაქტი. გადახტომას აპირებდა. კი, უკვე გადახტომას აპირებდა და შემდეგ რო იტირა, მიხვდა თვითონაც რასაკეთებდა, მანამდე ვერ ხდებოდა, ისეთ შოკურ მდგომარეობაში იყო ალბათ, რომ რასაკეთებდა თვითონაც არ იცოდა. მიზეზი ხომ არო თქვენს აი რატო? მიზეზი ვესაუბრო, შემდეგ ქალბატონებიც ესაუბრებოდნენ და იძახდა რომ რაღაც ცხოვრებაში, ანუ ცხოვრებისეული ის იყო, ანუ არ ვიცი და უფრო ქალბატონები ესაუბრებოდნენ შემდეგ. რო გადმოიყვანეს შემდეგ საწავლო? რო გადმოიყვანეს შემდეგ უკვე მიხვდა რასაც აკეთებდა და ქალბატონებმა დაითანხმეს წაყოლაზე, რომ აქ არ დაგვეტოვებინა და პარკში ჩავინე შემდეგ და პარკში გააგრძელეს საუბარი უკვე ამ ქალბატონებთან ერთად. დაამშვიდეს და უკვე მშვიდ მდგომარეობაში გადაინაცვლეს პარკში, შემდეგ და მე გავაგრძელე გზა ჩვეულებრივ.